წარმოიდგინეთ, რომ გყავთ პირადი ასისტენტი, რომელსაც ნებისმიერ საკითხზე შეგიძლიათ დახმარებას თხოვოთ, ის კი რამდენიმე წამში გიპასუხებთ. სწორედ აქ იწყება ხელოვნური ინტელექტის რეალური შესაძლებლობები, როცა იცი, როგორ გამოიყენო ის სწორად. მე ვარ ავთო, სტარტაპ ქვისლის თანადამფუძნებელი და TBC ბანკის AI ინჟინერი. ხელოვნური ინტელექტის პრაქტიკულ კურსზე გასწავლი, როგორ ემუშაო ეფექტურად AI მოდელებს, შექმნა პერსონალური ასისტენტები და გაიმარტივო ყოველდღიური პროცესები ავტომატიზაციის დახმარებით. AI დღეს უკვე ყველა ინდუსტრიაში გამოიყენება. ჯანდაცვაში დიაგნოზების დასასმელად, ფინანსებში რისკების შესაფასებლად, მარკეტინგში კი კონტენტის შესაქმნელად. ხელოვნური ინტელექტი ამცირებს დახარჯულ დროს და ზრდის მიღებული შედეგის ხარისხს. მისი სწორად გამოყენება და ცოდნა კი კონკურენტული უპირატესობაა. ამიტომ, თუ გინდა უკეთ გაიცნო AI-ის შესაძლებლობები და ისწავლო მის გამოყენება ყოველდღიურ პროცესებში, შემოგვიერთდე კურსზე. ეგ არა.